მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ ზვირფას ტელემაყურებელს და რადიო მსმენელებს. ვაგრძელებთ გადაცემას ერთ ძალიან მნიშვნელოვან პროექტზე. თიკო ქათამაშვილი და თათა თავდიშვილი არიან ჩვენი სტუმრები და ხშირად გვესმის ხოლმე რა ადამიანი, რომელიც რაღაცა მნიშვნელოვან იდეას საუბრობს, მაგრამ ვერ აყალიბებს, ვერ გიყვება, ვერ გადმოცემს, არადამაჯერებელია, ან სიტყვათა მარაგი არ ყოფნის, ან ჟესტიკულაცია, ან უნარებს ვერ ფლობს საჯარო გამოსვლისას. აი, როგორ უნდა გამოიმუშაოს ეს ყველაფერი? ამის შესახებ ერთ ძალიან მნიშვნელოვან და მე მგონია საჭირო ინიციატივაზე ისაუბრებენ თიკო და თათა. მოგესალმებით. ეს არის ერესმუსის პროგრამა, როგორც ვიცი, თიკო, და ვინ არიან ამ პროგრამის ირგვლივ გაერთიანებული და რა ინტერესის ქონე სტუდენტებს შეუძლიათ მიიღონ მონაწილეობა? სტუდენტები ნებისმიერი, უკვე დაწყებულია ეს პროგრამა, უკვე დარეგისტრირებულია, იყო იმაზე მეტი მსურველი, ვიდრე დარეგისტრირდა, სამწუხაროდ ბევრი ისე დარჩა. მაგრამ იმედია ეს განმეორებითია, ეს არ არის მხოლოდ ერთჯერადი პროგრამა. ეს არის მხოლოდ თეატრისა და კინოს უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის. არა, არიან ბათუმიდან, არიან ქუთაისიდან, სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან და ჩვენი უნივერსიტეტიდანაც არიან, ოღონდ არა მსახიობები, თუმცა შეეძლოთ მსახიობებსაც მიიღოთ. ეს არის პროგრამა იმათთვის, ვისაც ეს უნარები ჭირდება, არა ამ პროფესიის ადამიანებისთვის, ნებისმიერი, არა ბიზნესის წარმომადგენლებისთვის. ძალიან საინტერესო პროგრამა. ეს არის ერასმუს პლუსი, კონექტის პროგრამა არის, 9 ქვეყანა იღებს, საერთაშორისო პროგრამა არის. ძალიან საინტერესო. ჩვენ ამის ტრენინგები, როგორც ასე ვთქვათ, პედაგოგებმა გავიარეთ უკვე ამის ტრენინგები და ეხლა ჩვენ ბიზნესისთვის ფულის მოსაპოვებლად ვიცათ რომ მოვიპოვოთ. კი, თათა. ხო, არა, ორი წელი ამ პროგრამაზე მუშაობთ რეალურად, ორი წლის წინ ჩაეშვა. იქიდან მოყოლებული ეს ეტაპობრივად თვითონ ჩვენ თვითონ გავდივართ, გავიარეთ სასერტიფიკატო ტრენინგები, სადაც მე ჩავარეთ გამოცდები და ამ ყველაფრის ფონზე უკვე ჩვენივე ქართულ სოციუმზე მორგებული პროგრამა შევქმნით, რომელიც სამი კურსისგან შედგება. ეს არის ჩვენი ნაწილი ფსიქოტექნიკა და შემოქმედებითი უნარები, არის ციფრული მედია და არის აქსელერაციის კურსი. ანუ რეალურად ამ საერთო ჯამში სამი კურსის გავლის შემდეგ სტუდენტი შეძლებს რომ თავისი ისწავლის ესე რომ ვთქვათ ციფრულ მედიასთან მუშაობას, ამ უნარების გამომუშავებას, რაც ჭირდება საჯარო გამოსვლების პრეზენტაციების დროს და თავისი ბიზნეს იდეა როგორ აქციოს, ხო, როგორ წარადგინოს, როგორ შეასხას ხორცი. შემდეგი ეტაპი არის საკონკურსო. აქ შერჩეული თემა, ანუ ბიზნეს გეგმა, შემდეგ წავა საზღვარგარეთ, სადაც იქაც მიიღებს კონკურსში მონაწილეობას და ამ ყველაფრის შემდეგ უკვე გამარჯვებული სტუდენტი, ალბათ სხვადასხვა ქვეყნიდან იღებენ იქ საბოლოო კონკურსში მონაწილეობას, ახალგაზრდები, უკვე დაფინანსდება და შეძლებს ამ თავისი იდეის განხორციელებას და მიიღებს დაფინანსებას. თათა, მართლა ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადამიანს მიეხმარება ბიზნეს მიღწევაში. ეს, ვთქვათ, ეს კურსი რო დამთავრდება, მე თავიდან გამოცხადდება, ხო, აი სად გავრცელდება ინფორმაცია, რომ გაიგონ ადამიანებმა, რომ დარწმუნებულია ძალიან ბევრს დააინტერესებს ამ. კი, იცით რა არის, ან სოციალურ მედიაში არის გვერდები, თუმცა ჩვენი უნივერსიტეტი ჩვენს ხო ყოველთვის აცხადებს და შესაბამისად სამომავლოდაც, როცა ეს კურსი განახლდება, ეხლა დაიწყო, დეკემბერში დასრულდება და მე ალბათ უკვე 23 წლიდან დაიწყება ახალი ტალღა, ახალი მსურველების მიღება, გადამზადება და მე უკვე იგივე პროცესებს გაივლიან, რასაც ეხლა პირველი დეკადა მოიცავს. რამდენხნიანია სწავლების პროცესი? დეკემბერში სრულდება. ჩვენ ჯერ იწყება ჩვენი კურსი, ასე ვთქვათ, ფსიქოტექნიკა და შემოქმედებითი უნარები. ორი კვირა გაგრძელდება ეს, 7 ლექციას, 7 ლექციას, ზოგი ონლაინია, ზოგი ოფლაინია, ანუ ხვდებით სტუდენტებს და მერე იწყება მეორე სექცია, ასე ვთქვათ, და დეკემბერში დასრულდება. 7 დეკემბერში დაება, თუ სწორად მახსოვს, ზუსტი თარიღი არის. და მე ალბათ იანვრიდან გამოცხადდება შემდეგი. ალბათ, კი. დაველოდოთ. მე მინდა დიდი მადლობა გითხრათ, იმიტომ რომ მგონია, რომ ეს ყველა უნივერსიტეტში უნდა ისწავლებოდეს ეს საგანი. თუნდაც ეს ორკვირიანი კურსები, აი მე რო ვიყო რამსადმე რექტორი, დაგიდებდით თქვენ ხელშეკრულებას, იმიტომ რომ საჯარო გამოსვლა, უნარი, თვითპრეზენტაცია და რაღაცა შენი არსებული იდეის ჩამოყალიბება პრობლემაა. ძალიან მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვანი პრობლემაა და ისედაც მე გამოჩნდა ძალიან ბევრი მსურველი, ვისაც უნდა ამის სწავლა და
შეძენა. აი ასეთი პროფესიონალები არიან თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში, თიკო ქათამაშვილი და თათა თავდიშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები, რომელთან ერთადაც მე გემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით მომავალ სამშაბათამდე. კარგად ზანდებოდეთ, ნახვამდის. მადლობა. მადლობა.